მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელი ჩვენი ვიდეოს პერსონაჟი კომენტარების ხმათა უმრავლესობით არის რაის კინგი, ყოფილი სკელეტონ კინგი. სანამთხრობას დავიწყებ და გთხოვთ გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ ზარისხილაკი, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო ეპიზოდები, მოიწონოთ და გააზიაროთ ვიდეო. ასევე არ დაგავიწყდეთ კომენტარებში დამიწეროთ სასურველი პერსონაჟი, რომლის ისტორიის მოსმენასაც ისურვებდით შემდეგ ეპიზოდში. დავიწყოთ. ძლების იმპერიის მეფე ოსტერიონს სჯერა, რომ სანამის თავის სასახლეში კოშკს აშენებს მტრების ძვლებისაგან, არასოდეს მოკვდება. მაგრამ საბოლოოდ ის მიხვდა, რომ ეს მხოლოდ ილუზიაა. მისი სხეული და ძვლები შეიძლება ნებისმიერ დროს განადგურდეს. ის დიდხანს ფიქრობდა იმის შესახებ, თუ როგორ მოეხერხებინა მარადიულად ცხოვრება და სამუდამოდ ხელისუფლებაში ყოფნა. საბოლოოდ ოსტერიონს დაებადა იდეა მარადიული სიცოცხლის მოპოვებისა, მრისხანე ენერგიის გამოყენებით, რაც გულისხმობდა სუფთა, ნედლისულების შთანთქმას საკუთარ სხეულში. ეს სულები კი ბნელი ძალების სიკვდილის შედეგად წარმოიშვებოდა. მეფე მიცოდა, რომ მას სხეულის ჩამოსაყალიბებლად დიდი რაოდენობის სული სჭირდებოდა. ოსტერიონმა უამრავი ადამიანი დახოცა და ამოაცალა მათ სულები იმისთვის, რომ საჭირო რაოდენობის შეეგროვებინა. შეგროვილი სულები მან ერთ სარიტუალო ადგილზე შეკრიბა და დაელოდა მზის დაბნელებას, რომ მოეწყო ეგრეთ წოდებული Rice Night, რათა შებინდების თანავე დაეწყო ნანატრის სარიტუალო პროცესი. ოსტერიონმა შეძლო საკუთარი სხეულის უკდავად გადაქცევა. მისი სხეული დატენილი სულებისაგან გახდა ეგრეთ წოდებული აჩრდილთა მეფე, ანუ Rice King. იმ მომენტში იგი თითქოს თავიდან დაიბადა. მიაშტერდა საკუთარ ტახტს და დაიწყო სიარული მიწაზე უზარმაზარი ხმლის ხოხიალით. მას სურდა, რომ ხალხი მისი ერთგული მიმდევარი ყოფილიყო სამარად ჯამოდ. Rice Night-ის შემდგომ ოსტერიონმა გაიხსენა საკუთარი სამეფოს პირვანდელი სახე. მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ ჩონჩხთა მეფე იყო, ეგრეთ წოდებული სკელეტონ კინგი, ხოლო მისი სამეფო კი ძვლების იმპერია. ოსტერიონი ძალიან ბედნიერი იყო იმით, რომ საკუთარი სამეფო ტახტი დამზადებული ჰქონდა თავისი მტრების ძვლებისაგან. ოსტერიონმა სხვა მოწინააღმდეგეებთან ერთად ასევე მოკლა Red Knight-ი, რაინდი, რომელიც მისი მეფობის მოწინააღმდეგე იყო, თუმცა საბოლოოდ იგი დამარცხდა და მოკვდა. მისი სხეული ტრანსფორმირდა აბჯრად და მახვილად, რომელსაც ახლა Rice King-ი ატარებს. რაც შეეხება გვირგვინს, გვირგვინი, რომელსაც ოსტერიონი ატარებს, ასევე დამზადებულია მაგნოცეროსის რასისაგან, რომელიც გმირი მაგნუსების რასას წარმოადგენს. ოსტერიონი ძალიან სასტიკი მეფეა და მზადაა დახოცოს ხალხი, რათა შეისრულოს თავისი სურვილები. არსებობს ჭორები იმის შესახებ, რომ აწ უკვე გათავისუფლებული სუკუბუსი აკაშა, ყველასათვის ცნობილი როგორც ტკივილის დედოფალი, ანუ Queen of Pain-ი და Rice King-ი, ყველასაგან მალულად ერთმანეთთან მჭიდროდ დაკავშირებულნი არიან. არავინ იცის რა გრძნობით, მაგრამ ბევრი ჩურჩულებს, რომ ისინი ერთად დაინახეს. Ну თუ შესაძლებელია, რომ სამყაროს ამ ორ ყველაზე სასტიკ არსებას ერთმანეთი უყვარდეთ, ან იქნებს ძულთ კიდეც. მათი ურთიერთობის შესახებ სიმართლე ჯერაც არავინ იცის. თუ ამ ვიდეოს უყურებ, მოიწონე, გამოიწერე არხი და გააქტიურე ზარისხილაკი.